Kedis rajonis sopal sikhalidzebis mosakhleobis pretenziebis soplis dakhmarebis programis tanxa aramiznobrivat daikharja atskhadeben adgelobrivebi. Shashan arasrulat garemontebul skolas sheketeba tselsats sjirdeba. Titkmis tsarielia soplis ambulatoria. Sikhalidzebs aremsakhureba transportis. Me tavad merisis temis soplis problemebi nakhet uke chvens reportashshi. სოფელში ხალიძეების მოსახლეობა ირწმუნება, რომ სოფლის დახმარების პროგრამის ფარგლებში გამოყოფილი თანხა არამიზნობრივად იხარჯება. გასულ წელს ხალიძეების დაწყებით სკოლა საძირკველი გამოუცვალეს და კედლების შეღებეს, თუმცა უხარისხოდ შესრულებული სამუშაოების გამო სკოლას რემონტი წელს ისევ სჭირდება. დაქვრივდნენ წელს გამოიცვლება გარემონტება ხელმეორედ ეს სკოლა, გამოიცვლება კარფანჯრები და ალბათ ამიეთექსეთ კალოპოჩი ჩააყენებენ. თანხა იყო ბევრი გამოყოფილი გესმის და ის თანხა რომ ყველა მოხმარებოდა ამას მეორე საათული ცეკრებოდა ეკეთებოდა. არა მოხმარებულა და როგორც ხედავთ ესაა. სოფლის მხარდაჭერის პროგრამით გარემონტ და ამბულატორიაც, სადაც ამჟამად ცარიელი მაცივარი, რამდენიმე სახის მედიკამენტი და მედის მიერ შეძენილი წნევის საზომი აპარატია. იგი ამბობს, რომ მედიკამენტებსაც უმეტესად თავად 250 ლარიანი ხელფასიდან ყიდულობს. მე როგორც პუნქტი სოფლის სამთვეში ერთი მიწევს სამინისტროდან აიწამლების იგი. სამთვეში ერთი და დანარჩენში ჩვენ ყიდულობთ. ჩვენ ხელფასი. გვაქვს ამბულატორია, გაკეთებულია ყველაფერი, გალამაზებულია, მაგრამ შეთ რამე არ გვაქვს. მერი სისტემის რწმუნებული, რომ წითელაძე იმ ადამიანების ვინაობით დაინტერესდა, ვინ სოფლის პრობლემებზე გვესაუბრა. ის უარყოფს თანხის არამიზნობრივად ხარჯვას და მიიჩნევს, რომ სოფლის მხარდაჭერის პროგრამა სიხალიძეებში წარმატებით განხორციელდა. ფაქტია, რომ ის თანხა, რომელიც გამოყოფილია, დიდ პრობლემას ვერ შველის. მაგრამ ის თანხა, რაც გამოყოფილი იყო, ის დაიხარჯა მიზნობრივად. სიხალიძეების მცხოვრებთ უტრანსპორტობაც აწუხებდა, კილომეტრების გავლა ფეხით უწევთ. ისინი იმედოვნებენ, რომ პრობლემებზე საუბარი მათი სამსახურებიდან დათხოვნის ან სხვა სირთულეების მიზეზი არ გახდება.